აი შოკოლადის უყვართ ეხა ბავშვებს, ვიცით ეს, გვინდა არ გვინდა უყვართ და რამე ალტერნატივა შეიძლება მოვიფიქროთ, არ ვიცი. ჩურჩხელა. არის ალტერნატივა ჩურჩხელა? არა, რა თქმა უნდა, არა. არა, რა თქმა უნდა, არ არის. შოკოლადზე საერთოდ უარს არ ვამბობ, უბრალოდ ზომიერების ფაქტ, ჩვენთან აი ეს ზომიერების მომენტი რაღაცა ვერ ვიცავთ ამას, ცდება ეს ზღვარს ყოველთვის და ყოველთვის რაღაცნაირად მეტი გამოგვდის რაოდენობრივად და ალბათ ეს თორემ მეტი არაფერი ისეთი განსაკუთრებული. და ფიზიკური დატვირთვა, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, თუ გინდა ამ საკვებთან ერთად აუცილებლად რაღაცა ტიპის ფიზიკური აქტივობა უნდა ქონდეს ჩვენს ბავშვებს. ფეხით სიარულიც რო იყოს ელემენტარული, რაც სამწუხაროდ არ არის, იმიტომ რომ სულ მუდმივად კომპიუტერს და ინტერნეტ სივრცეებს არიან მიჯაჭვული ჩვენი ბავშვებიც, სწავლის პროცესიც ესე აქვთ, ფაქტიურად დამოკიდებული არიან ამ ტექნიკაზე. ამიტომ ფიზიკური აქტივობა თუ იქნება იმ ცოტა სწორ კვებასთან ერთად, უკვე პრობლემა აღარ გვექნება.